პოლონეთში საქართველოს ამ დროისთვის 320 ტონა თხილზე მეტი გაიტანა ექსპორტზე. ამ მიმართულებით წელს ბოლო 5 წლის შედეგებით ყველაზე კარგი მოსავლიანობა გვაქვს. გაზრდილი ხარისხის და შემოსავლების გარდა ფაქტი აღნიშნვის ღირსია, რომ 2016 წლიდან აზიური ფაროსანას და სოკოვანი დაავადებების გავრცელების შედეგად თხილის წარმოება და შესაბამისად ექსპორტი ცირდებოდა. 2018 წელს მინიმალური ნიშნულის კი დადგა 17000 ტონა თხილის მოსავალი ჰქონდა ორი წლის წინ. 2020 შედეგები ცალსახად დამაიმედებელია და დარგში დასაქმებულთათვის გრძელვადიანი ერთგვარი პროგნოზის გაკეთების საშუალებასაც იძლევა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ოფიციალური სტატისტიკით წლევანდელი ექსპორტი 38%-ით არის გაზრდილი 2019 წლის შედეგებთან შედარებით. ლევან დავითაშვილის უწყებაც მოვიკითხეთ თხილის წარმოებელთა ასოციაციას და ბიზნესებს, რომლებიც ლიკა გურაბაინძესთან საუბრის დროს წლევანდელი მოსავლის პრემიუმ ხარისხით სიამაყესაც ვერ მალავენ და შემდეგი წლების გეგმებსაც გვიზიარებენ. ვიწყებთ თხილის ბაზრის მიმოხილვასაც, ესეც მორიგი ინდუსტრიის მიმოხილვა, რომელიც უკვე რიგით მესამე არის Forbes კვირაში. თხილის მოსავალიც და ფასიც ბოლო 5 წლის მაქსიმუმზია. სექტორმა პრობლემები ეტაპობრივად მოაგვარა და შესაბამისი შედეგიც მიიღო. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბოლო მონაცემებით 10858 ტონა თხილის ექსპორტი განხორციელდა, რომლის ღირებულებამ 57.2 მილიონი დოლარი შეადგინა. აღნიშნულ პერიოდში განხორციელებული თხილის ექსპორტის მოცულობა 2019 წლის ანალოგიურ პერიოდში განხორციელებული ექსპორტის მოცულობის მაჩვენებელს 38%-ით აღემატება, ხოლო ექსპორტის ღირებულება 18.4 მილიონი დოლარით გაიზარდა. ამავე პერიოდში თხილის საექსპორტო ფასი 7%-ით არის გაზრდილი. ქართული თხილის ექსპორტი ძირითადად ევროკავშირის ბაზრებზე ხორციელდება. ქართული თხილი ექსპორტზე გადის ასევე ისეთ ქვეყნებში, როგორებიცაა რუსეთი, თურქეთი, სომხეთი და ბელარუსი. გამართლდა თუ არა მიმდინარე წელს თხილის ხარისხთან და მის მოსავლიანობასთან დაკავშირებული მოლოდინები, ამის შესახებ თხილის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელი საბჭოს თავმჯდომარე ამბობს, რომ მოლოდინები ნამდვილად გამართლდა და მეტიც, ფერმერების მიერ პროდუქციის 50%-ი უკვე ექსპორტირებულია. ევროპის ბაზარით შემოგრუნდა საქართველოსკენ, რაც უკვე 3 წლის განმავლობაში ძალიან დიდი ვარდნა ჰქონდა მოთხოვნის თვალსაზრისით. საქართველო გახდა კონკურენტული ფასით და ხარისხით. ნელ-ნელა, რა თქმა უნდა, ეს მოთხოვნილება მოწლების განმავლობაში გაიზრდება და ისევ დაუბრუნდებით ძველებურ მაჩვენებელს, რომელიც ფაროსანამდე ჰქონდა, მაგრამ წლევანდელი წლის მოცემულობიდან გამომდინარე ძალიან კარგი შედეგი გაქვს რაოდენობრივად, როგორც ისეთ 50000 ტონამდე მოსავალი მივიღეთ, კარგი შედეგი ვართ ხარისხობრივად. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველი მოადგილე გიორგი ხანიშვილი თხილის ექსპორტში დადებით დინამიკას წარმოებული თხილის მოცულობის ზრდას და მისი ხარისხის გაუმჯობესებას უკავშირებს. მინისტრის მოადგილე მიიჩნევს, რომ უცხოეთის ბაზრებზე ქართულ თხილზე მოთხოვნა კვლავ ბრუნდება. ჯამურად ფიქრობთ, რომ 2020 წლის სეზონზე ჩვენ გვექნება 50-55000 თხილის წარმოების ასეთ სტატისტიკა და თუ საფასო პოლიტიკას გავითვალისწინებთ, რომელიც სადღაც საშუალოდ 7-8 ლარის ფარგლებში მერყეობს, ეხლა უფრო ძვირია, დასაწყისში იყო უფრო იაფი და მომავალი წლის გაზაფხულზე ტრადიციულად კიდე უფრო მაღალი ფასები იქნება თხილზე. ფიქრობთ, რომ ეს არის, რომ ქართველმა ფერმერებმა, რომლებსაც თხილს აწარმოებენ, დაახლოებით სეზონზე უნდა მიიღონ 400 მილიონი ლარის შემოსავალი. 2016 წლიდან აზიური ფაროსანას და სოკოვანი დაავადებების გავრცელების შედეგად თხილის წარმოება და შესაბამისად ექსპორტი მცირდებოდა, ხოლო 2018 წელს მინიმალურ ნიშნულს 17000 ტონას მიაღწია. გიორგი ხანიშვილი აღნიშნავს, რომ ამ წარსულით 2020 წელს მიღებული მაღალი ხარისხის თხილის მოსავალი სახელმწიფო სტრატეგიის საფუძველზე, შესაბამისი სამსახურებისა და ფერმერების მიერ ფაროსანას წინააღმდეგ გატარებული მასშტაბური ღონისძიებების შედეგია, თუმცა მომდევნო წლებს თავისი გამოწვევები აქვს, რასაც სექტორმა ადეკვატურად უნდა უპასუხოს. ჯიშებიც უნდა გავაუმჯობესოთ, ჯიშების მოვლა. ჩვენ გადავალთ ალბათ თანდათანობით გარკვეულ ადგილებში ერთვარჯიან თხილზე. დღეს თუ 5-600 ტონ ბუჩქი კეთდება თხილზე, ერთვარჯიან თხილი შემოვა. შემოვა ტექნოლოგიები თხილის მოსავლიანობის გაზრდის გარდა მოსავლის აღების გაუმჯობესებით, რომ დანახარჯების შემცირდეს საშუალო საქართველოს დანახარჯზე. ეს პროგრამებში გაწერილია.
Рачи Ехебак Эрзо Секторс, Сугдичим Дебаре, Тхили Сазармо, Джеонаци, Целса Экспорто Базрепсе Газардил Процент Умачуене Блепситулис, Миси Директор Яхнишнаус, Роморьетас, Отстелс Компаниям Премиум Классис Тхили Сазармо и Башезло, Таисисет Саэта Шорисо Компания Смиято Дарогонец Фереруа. Карди Тхили до Премиум Классис Тхили, Газлев Сашоли Басром, Европис, Исет Мега Компания Шчалбару Тхили, да Картули Тхили, Медитармо Вачино. Ეს მეც შესაძლებლობა სიძლევა. გასულ წელთან შედარებით ჩვენ წარმოებაში ნაგვიზარდა ექსპორტი 15%-ით და გვაქვს მონაცემები რომ მომავალ თვეებში უფრო მეტს გავზდით ექსპორტის მხრიდან, ექსპორტის ხარეს. ოლამი, სოფლიოში ცნობილი კომპანია სინგაპურიდან, რომელიც სხვადასხვა ქვეყანაში მომხმარებელს თხილის ნაირსახეობას აწვდის და წლის განმავლობაში 20 მილიარდიანი ბრუნვა აქვს, ხოლო საქართველოს ექსპორტიორი ქვეყნების ტოპ 10-ულშია შესული, მისი ქართველი წარმომადგენელი აღნიშნავს, რომ 5 წლის წინ კომპანია ქართულ ბაზარზე დიდი გეგმები ჩემოვიდა და მეტიც, დღეს მას ქვეყანაში თხილის გადამამუშავებელი ქარხანა აქვს, თუმცა ფაროსანა შემოსვლა მსოფლიო ბრენდი საქართველოს ბაზარზე პასიურ მდგომარეობაში გადაიყვანა. Тунца მიუხედავად და ამისა კომპანიის ქართული წარმომადგენლის თქმით, ოლანი, რომელიც ფერეროსთან და ნესტლესთან თანამშრომლობს, ფაროსანას პრობლემის მოგვარების შემდეგ ქართულ ბაზარს აკვირდება და უახლოეს მომავალში ბაზარზე აქტიურ ოპერირებას კვლავ გეგმავს. Ამ ეტაპზე ოლამი გადავიდა უფრო დამკვირვებლის ობზერვერის პოზიციაში, იმიტომ რომ ფაროსანამ დააზიანა თქვენი ციტხილის მოსავალი და შემცირდა მოსავალი, ამიტომ ამხელა წარმოების მუშაობა ამ შემცირებული პროდუქციით აღარ უღირდა. წელს ჩვენ გაცილებით უკეთესი პროდუქცია გვაქვს და მე ვფიქრობ გაისად თუ ისევ თხილის მოსავალი გაიზრდება, ოლამი ისევ აქტიურად ჩაერთვება თხილის შესყიდვა გადამუშავებაში. სოფლიოში აღიარებული კომპანიები საქართველოთი რომ ინტერესდებიან ამას ფაქტებით მოწმობს. ფაქტია ისიც, რომ საექსპორტო მაჩვენებლების გაუმჯობესებასთან ერთად უახლოეს მომავალში ქართული თხილი დღეს არსებულზე მეტი ბაზრის ათვისებასაც შეძლებს. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.